2022 წლის თებერვლიდან, როდესაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა, ირლანდიაში 100,000-ზე მეტი უკრაინელი ლტოლვილი ჩავიდა. მათ განთავსებასა და თავშესაფრებთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემები წარმოიშვა. ეს საკითხი იმდროინდელ მთავრობის წარმომადგენლებმა უგულებელყვეს. ჩემი გამოცდილებით ვიცი, რომ ირლანდიის მთელი მოსახლეობა ჩართულია და მუშაობს უკრაინის საზოგადოებასთან ერთად, რათა მათ ჩამოსვლისას თავი კომფორტულად იგრძნონ. ირლანდიის მთავრობა ყოველკვირეულ დახმარებას ახლა კვირაში 220 ევროდან 39 ევრომდე შეამცირებს. ამ გადაწყვეტილების შემდეგ ბუნებრივია ადამიანები თავშეიკავებენ ირლანდიაში ჩასვლისგან. ირლანდიამ ამ დროისთვის 100,000 უკრაინელი ლტოლვილი მიიღო, მათგან 75,000 სახელმწიფო თავშესაფრით უზრუნველყო. მთავრობამ უნდა გაიგოს, რომ ამ ადამიანებს ვეღარ გაუწევს იმავე სახის და მოცულობის დახმარებას. შეშფოთების ნამდვილი მიზეზი უკრაინელი ლტოლვილების დიდი რაოდენობაა. ისინი თავშესაფარს ევროკავშირში იღებენ და შემდეგ ირლანდიაში გადადიან, სადაც უფრო მეტ დახმარებას იღებენ და თავშესაფრის მიღების მხრივაც უკეთესი პირობებია. ახალი გადაწყვეტილების მიხედვით სახელმწიფო ლტოლვილებს თავშესაფრით მხოლოდ 90 დღით უზრუნველყოფს. მთავრობას ამ საკითხზე კომენტარი ჯერ არ გაუკეთებია, თუმცა ზოგს მიაჩნია, რომ ამ ნაბიჯით პრობლემა მოგვარების ნაცვლად უფრო გართულდება. Where will these people go? სად უნდა წავიდნენ 90 დღის შემდეგ ეს ადამიანები, რომელთაგან უმეტესობა ბავშვი და ქალია? მათ არ შეუძლიათ მუშაობა, რადგან არ იციან ენა. ან ბავშვი ყავთ მოსავლელი. როგორ უნდა იპოვონ საცხოვრებელი ირლანდიის ბაზარზე, რომელიც ისედაც გადატვირთულია? Ireland has always been a popular destination. Ირლანდია ყოველთვის იყო მიმზიდველი ადგილი საერთაშორისო თავშესაფრის მაძიებლებისთვის, თუმცა ახლა ასე აღარ იქნება. მომავალი თვიდან უკრაინიდან თავშესაფრის მაძიებლებს სავარაუდოდ სხვაგან მოუწევთ წასვლა.